ირაკლი კობახიძე, რომელმაც თქვა, რომ 21 თებერვალს მისი პირველი ვიზიტი შედგება ბრიუსელში. ზოგადად მან შეაფასა დისკუსია, რომელიც დღეს საკანონმდებლო ორგანოში გაიმართა. როგორ იყო ეს დისკუსია, როგორ აფასებენ უკვე საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები? დავით მათიკაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო დავით, გამარჯობა, მოგესალმებით. მოდით პირველ რიგში შევაფასოთ დღევანდელი დღე, დღევანდელი დისკუსია, დებატები, ოპოზიციის გზავა. როგორი იყო, აი მოკლედ რო შევაჯამოთ? მოგესალმებით, გიორგი, მივესალმები ტელეიმედის მაყურებელს. 0% ოკუპირებული ტერიტორიები, 0% სიღარიბე. ეს იყო ის გზავნილი, რომელიც ქვეყნის ახალმა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ გააჟღერა და გადაცა საზოგადოებას, იმ საზოგადოებას, რომლის პრემიერ-მინისტრად პარლამენტმა 84 ხმით აირჩია, ნდობა გამოუცხადა ბატონ ირაკლი კობახიძეს, ნდობა გამოუცხადა მინისტრთა კაბინეტს, სადაც როგორც საზოგადოებამ იცის შეიცვალა მხოლოდ თავდაცვის მინისტრი ირაკლი ჩიქოვანი გახდა ქვეყნის ახალი თავდაცვის მინისტრი. მე მინდა მათ მიულოცო უსურვო წარმატება. დღეს იყო საკმაოდ მძიმე დღე, იმ კუთხით, რომ უკვე 12 საათი დაიწყო, რაც ფაქტიურად ჩვენ საქართველოს პარლამენტში ვიმყოფებით. მიტევდა აქტიური მსჯელობა იმ რეგლამენტის შესაბამისად, რომელიც ითვალისწინებს ნდობის გამოცხადების პროცედურას ქვეყნის ახალი პრემიერ-მინისტრისთვის, ანუ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატისთვის და მინისტრების კანდიდატებისთვის. საზოგადოებამ მოისმინა ის, რასაც ჩვენ პრინციპში ველოდით იმ ძალიან სუსტი ოპოზიციისგან, რომელიც დღეს ყავს მართველ გუნდს. ეს იყო ყოველგვარი შინაარს გამოცლილი, მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ ვიწრო პარტიულ ინტერესზე მორგებული, ქვეყნის ინტერესს არ გათვალისწინებული გამოსვლები, სიტყვები, სადაც არ იკითხებოდა არაფერი ღირებული, გარდა იმისა, რომ მათ ანუ ოპოზიციას არავინ არ მოწონს გარდა საკუთარი თავისა. ჩვენ ვნახეთ, თუმცა შეინიშნებოდა ტონის გარკვეული ცვლილება, შედარებით უფრო კონსტრუქციული მსჯელობა. თუ ეს მოჩვენებითი იყო, აი რა სიტყვით ოპოზიციის შეცვლილ ქცევაზე? მოგესალმებით, მაგდა, კი, იყო ეს რაღაც თითქოს უჩვეულო ამორფული, ასე ვთქვათ, მოცემულობა ნაციონალური მოძრაობისგან, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, დაბალ ტონს ავსებდა და პირიქით, ასე ვთქვათ, ხმამაღლა გადაასწრო კიდეც პარტია საქართველოსთვის წევრებმა, ლელომ, რომლებიც აბსოლუტურად რაღაც დემორალიზებული სახელდაკარგულები ჩანდნენ დღეს. ეს ადამიანები არიან, ვინც ერთობლიობაში პრინციპში ნაციონალურ მოძრაობასთან ქმნიან რადიკალურ ძალებს. არ ვიცი, ეს რაღაც ახალი ტაქტიკა აქვთ. ალბათ რადიკალურ ოპოზიციას, ნაციონალურ მოძრაობამ ტონი დაბლა დაწია, სამაგიეროდ ტონს მოუმატეს და ხმამაღალ ზღვარს გადასულ ყოვლად ამორალურ ქმედებებს ამ ჭრილში, რასაც საპარლამენტო დისკუსიები ქვია, მოუმატა პარტიამ საქართველოსთვის. მე მას დღეს ხუმრობით დავარქვი პარტია გიორგი გახარიასთვის, იმიტომ რომ საქართველოსთვის ეს ხალხი ნამდვილად არ იბრძვის, რაც შეეხება მათ ბელადს და ლიდერს კი ნამდვილად ჩანს თუ როგორ ცდილობენ ამ ნამდვილად გაცვეთილი პოლიტიკური ფიგურის კვლავ რეინკარნაციას და როგორც ჩანს ეს ოპოზიციის ახალი წინასაარჩევნო სტრატეგია. მოდით ასევე ვისაუბროთ ახალ პრემიერ-მინისტრზე, როგორი პრემიერი იქნება ირაკლი კობახიძე, რა მოლოდინი გაქვთ პირადად თქვენ? ირაკლი კობახიძეს მე ძალიან დიდი ხანია ვიცნობ. ეს არის გამორჩეული ადამიანი, თავისი თვისებებით. არ დავიზარებ ვიტყვი, რომ მე ასეთი პატიოსანი ადამიანი ნამდვილად არ მინახავს. ეს არის მაღალი დონის პროფესიონალი. მას გააჩნია უნიკალური თვისებები კომუნიკაციის და ურთიერთობის ყველასთან, ვისთანაც კი ეს არის საჭირო საკუთარი ქვეყნისთვის წარმატების მისაღწევად. ქვეყნის ახალი პრემიერ-მინისტრი მე ღმად ვარ დარწმუნებული და კაბინეტი, მინისტრთა კაბინეტი აბსოლუტურად ყველაფერს გააკეთებს, რომ ის მიზნების ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა, რომელიც დღეს ირაკლი კობახიძემ თქვა, 0% ქვეყნის ოკუპირებული ტერიტორიები, 0% სიღარიბე. სწორედ ეს მიზანი იყოს მიღწეული. დღეს საქართველოს პარლამენტში მძიმედ დამარცხდა
ძიმედ დამარცხდა ქვეყნის რადიკალური ოპოზიცია, მაგრამ სამაგიეროდ დღეს საქართველოს პარლამენტის სასესიო დარბაზში გაიმარჯვა მშვიდობამ, გაიმარჯვა ქვეყნის ეკონომიკურმა წარმატებამ და წინსვლამ, გაიმარჯვა ქვეყნის სწრაფვამ გაერთიანებისკენ, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისკენ და დღეს საქართველოს პარლამენტში გაიმარჯვა ქვეყნის სწრაფვამ საბოლოოდ დამარცხდეს ჩვენს ქვეყანაში სიღარიბე. რაც არის უმნიშვნელოვანესი გზავნილი ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი მეგობრებისთვის, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისთვის. ირაკლი კობახიძე ერთიანი ქართული ოცნების სახელმწიფო გუნდი აბსოლუტურად ყველაფერს გააკეთებს, რომ ქვეყანამ ამ კუთხით ღირსეულ ხელშესახებ წარმატებებს, კიდევ უფრო მეტ წარმატებებს მიაღწიოს, ვიდრე ეს არის დღეს. როგორც მოგეხსენებათ, ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომლისკენაც აუცილებლად მშვიდობიანად, რა თქმა უნდა, მშვიდობიანი გზით ჩვენი განცხადებული პოლიტიკით გადაიდგმება შესაბამისი ნაბიჯები. რამდენ მნიშვნელოვანი იქნება მომავალში ირაკლი კობახიძის ძალიან მდიდარი საპარლამენტო გამოცდილება? თქვენი ურთიერთობის ეფექტიანობის თვალსაზრისით არის თუ არა ეს გარკვეული უპირატესობა, რომ არა თუ კომუნიკაციის პრობლემა, არამედ თემების მომზადების თვალსაზრისით პრაქტიკულად ძალიან შეთამაშებული იქნება ხელისუფლების ორი შტო? მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ საპარლამენტო დემოკრატიისთვის მართლაც ეს არის სამაგალითო, ასე ვთქვათ, მოცემულობა, როდესაც პარლამენტის წიაღიდან უკვე რამდენი წელი, 7-8 წელი პარლამენტში მყოფი პარლამენტის თავმჯდომარე სტატუსის ერთდროს მქონე უმრავლესობის ლიდერი პარტიის თავმჯდომარე გადაინაცვლა ამ პიროვნებამ ირაკლი კობახიძემ ქვეყნის პრემიერ-მინისტრად კომუნიკაციის ერთობლივად შეთამაშებულად მოქმედების როგორც საპარლამენტო გუნდის, ასევე სახელმწიფო აღმასრულებელი ხელისუფლების ვერტიკალისთვის ეს არის მართლაც უნიკალური მოცემულობა და ამ კუთხით ეს კიდევ ერთი წარმატებაა ქართულ პოლიტიკაში დამერწმუნეთ, რომელსაც ჩვენ მივახციეთ დღეს საქართველოს პარლამენტის სასესიო დარბაზში. რამე თუ ნამდვილად ყოველთვის არსებობს რაღაც გარკვეული პრობლემები საპარლამენტო და აღმასრულებელ ხელისუფლებას შორის, თუნდაც კომუნიკაციის კუთხით, ამ შემთხვევაში ეს არის ის მოცემულობა, რომელიც ზუსტად რომ ჭირდებოდა ჩვენს ქვეყანას და ძალიან სწორი ნაბიჯი გადაიდგა და სწორი მიმართულებით წავიდა ჩვენი ქვეყნის დემოკრატია. მადლობა დავით მათიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, მან შეაფასა დღევანდელი ცვლილებები.